მოგესალმებით. მე ვარ ხათერინე თავის ორქიდეებთან ერთად და ჩვენ კვლავ ხვდებით YouTube-ზე და ისევ ორქიდეების შესახებ საუბრობ. დღეს მინდა შემოგთავაზოთ თემა ორქიდეისათვის მნიშვნელოვანი, მაგრამ ორქიდე ომანებისათვის არც თუ ისე საყვარელი, ეს არის ორქიდეების მოსვენების პერიოდი. ვიდეოები მოსვენების პერიოდზე უკვე მაქვს ჩემს YouTube არხზე, თუ თქვენ დაგაინტერესებთ, შეგიძლიათ შეხვიდეთ ზედა მარჯვენა კუთხეში ძახილის ნიშანში და გამოჩნდება იმ ვიდეოების ჩამონათვალი, რომელიც დაკავშირებულია ამ თემატიკასთან. და ასევე თქვენ შეგიძლიათ ნახოთ პლეილისტები სხვადასხვა დასახელებით, ეს თემატიკიდან გამომდინარე არის ასე დაჯგუფებული. ასე რომ შეგიძლიათ მიმართოთ ძველ ვიდეოებსაც. მაგრამ გაგონილს, ნანახი ჯობიაო და აღმოჩნდა ისე, რომ ბოლო ვიდეოს ჩაწერის შემდეგ მე ვიშვილი ერთ-ერთი ორქიდეა, ძალიან მიხარია და მას აქვს მოსვენების პერიოდი და ამ ორქიდეას სჭირდება გარკვეული მანიპულაციების ჩატარება. შემდეგ ვიდეოში შევეცდები უკვე დეტალურად ამ კონკრეტული ორქიდეის მაგალითზე ახსნა, რას ნიშნავს ორქიდეის მოსვენების პერიოდი და ისევ ამ კონკრეტული ორქიდეის მაგალითზე ახსნა, რას და როგორ გავაკეთებ და რა გადაწყვეტილების მიღება მომიწევს იმ სიტუაციიდან გამომდინარე, რომელიც აქვს ამ კონკრეტულ გოგონას. ერთი შეხედვით გადასარევ ფორმაშია, უბრალოდ ისვენებს და სჭირდება გარკვეული მოვლა, პატრონობა. მაშასე ვიწყებთ ორქიდეის მოსვენების პერიოდის, ასე რომ ვთქვათ, ვიზუალიზაციას უკვე კონკრეტული ორქიდეის მაგალითზე. ვთქვი, რომ ორქიდეას აქვს მოსვენების პერიოდი და მოდი ვნახოთ, რას ნიშნავს ეს. პირველ რიგში, ეს ნიშნავს იმას, რომ ორქიდეამ დაიყვავილა. ახლა მე თქვენ წარმოგიდგენთ ორქიდეის საყვავილე ღეროს, აგერ ეს არის მისი დაყვავილებული ღერო. ღერომ დაიწყო გაყვეთლება, მართალი გითხრათ, მე მანამდე არ მინახია, მაგრამ ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, შემიძლია ვთქვა, რომ ღერომ უკვე დაიწყო გაყვეთლება, თუმცა ბოლომდე გაყვეთლებული არ არის. რა შეეხება ფოთლებს? ახალი ფოთოლი არ ჩანს, ანუ ჯერ ისევ მოსვენების ფაზაში ვართ. ესე იგი, ჩვენ გვაქვს ახლა კლასიკური მოსვენების ფაზა. მე არ ვიცი, როდის დაიწყო ორქიდეამ დასვენება, მაგრამ იქიდან გამომდინარე, თუ მე როგორ მოვექცევი, ჩვენ შეგვიძლია ან გავაგრძელოთ, უბრალოდ მე შემიძლია ან გავაგრძელოს მოსვენების პერიოდი ფაზა, ან პირიქით შევამოკლო. ამ ორქიდეას ახლა სჭირდება გარკვეული მანიპულაციების ჩატარება. წინა ვიდეოში ვთქვი, რა უნდა გავაკეთოთ და საუბარი იყო ღეროზე და საუბარი იყო გადარგვაზე. ღერო საჭიროებს მოჭრას და ახსნი, რას და როგორ გავაკეთებ და ორქიდეა საჭიროებს გადარგვას და რატომ? იმიტომ, რომ ამ ორქიდეას ძირში აქვს ის საჩითილე ტორფის ქოთანი. თვითონ უშუალოდ გადარგვაზე, რა თქმა უნდა, ვიდეოები არსებობს ჩემ არხზე, მაგრამ აი მოსვენების პერიოდთან თუ რამე კავშირი აქვს, არ გამიხმოვანებია ძველ ვიდეოებში. ანუ მეგობრებო, თუ მოსვენების პერიოდში შევიდა ორქიდეა და ჩვენ ორქიდეა გადარგული არ გვაქვს, აუცილებლად ორქიდეა უნდა გადარგოთ. და სანამ უშუალოდ მანიპულაციას დავიწყებდე და ახსნიდე, რომელ გადაწყვეტილებას ღებულობ და რატომ, მინდა წარმოგიდგინოთ ყველა ის დამხმარე მასალები და საშუალებები, რაც დაგვჭირდება. ეს არის ჩემი სკივი 1. ანუ ნებისმიერ შემთხვევაში მჭირდება ჩხირები, ნებისმიერ შემთხვევაში მჭირდება მაკრატელი, ნებისმიერ შემთხვევაში მჭირდება სანთელი, ასანთი და ეს შეიძლება დამჭირდეს, ესეთი ჯოხი მაქვს ხის, კიდევ რა შეიძლება აქედან დამჭირდეს. მე გვინდა სხვა არაფერი. ხოლო მეორე სკივის მოტანა, უბრალოდ მესამე სკივის მოტანა არ დავიწყე, უბრალოდ ამოვალაგე, რა შეიძლება დამჭირდეს. ეს არის ფიტოსპორინი, წყალბადის ზეჟანგი 3%-იანი, პერეკისიანო, ბრილიანტის მწვანე, ზელეონკა, ნახშირი და კალიუმის პერმანგანატი. ეს ყველაფერი წინასწარ მომამზადე, არ ვიცი ზუსტად რომელი დამჭირდება. თუმცა რაც შეეხება პერეკის იარაღის დეზინფექციისათვის, რა თქმა უნდა, საუცილებელია და გავაკეთებ. რაც შეეხება ზილიონკას, რა თქმა უნდა, დამჭირდება. რაც შეეხება ნახშირს კი, ამ ორიდან რომელსაც შეიძლება გამოვიყენებ, ნახოთ.
ეს არის ყველა ის მასალა, რომელიც ჭირდება მე შემდგომი манипуляციებისათვის და პირველი რასაც ვაკეთებ, რა თქმა უნდა, დეზინფექციას ვაკეთებ მაგათს და ბუნებრივია ხელები დაბანილი უნდა გქონდეს, რომ რაიმე ინფექცია არ შევიტანოთ ჩვენს ორქიდეას. ჩვენს ორქიდეას აუცილებლად სჭირდება გადარგვა, იმიტომ რომ აკლია გრუნტი და როგორც ვთქვი, არის საჩითილე ტორფის ჭიქაში. ფესვები აქვს გამოქებული, მაგრამ ეს ხდება ხოლმე ჰაერის და ზოგადად უნკანის წყლის ზემოქმედებით ხდება ხოლმე, რომ მიუხედავად იმისა, რომ უნკანის წყალი შეიძლება დავაყენოთ ნადგამი წყლით, უნდა მოვწყალთ აუცილებლად, მეგობრებო, მაინც ესეთი ეფექტი გვაქვს. რაღაცნაირად ხდება ხოლმე ფესვების დაჟანგვა. ეს ერთ-ერთი მიზეზი, მეორე მიზეზი შეიძლება იყოს ამოტყუპება, მაგრამ ეს ორქიდეა სხვა რამეც შეიძლება უფრო იყოს, ალბათ, ვიდრე თქვათ ჟანგით. ანუ ბუნებრივია საყვავილეო რო შეიძლება მოვწყვა, უბრალოდ მოჭრა, იმიტომ რომ უკვე დაყვავილებულია და თქვენ იცით უკვე ჩემი ვიდეო მოჭრის შესახებ, ანუ რას ვაკეთებ. ბოლო დაყვავილებული აი ამ ადგილიდან და პირველი ცოცხალი კვირტიდან. იდეაში ალბათ ჯობია რომ ეს ხე რომ თლიანად მოვაჭრა, მაგრამ აი ეს კვირტები ხელის შეხებაზე ხედავ, ეს მუხლები ცოცხალი აქვს, რა ვიცი, შეიძლება გამოიყენოს, ამიტომ დავიცავ წეს. შემდეგ წეს პირველი მომძრალი მკვდარი მუხლიდან და პირველი ცოცხალი მუხლის შორის გავაკეთებ ნაჭდებს. და რაზეც მინდოდა მომახულებინა ყურადღება, ხა ვეცდები რომ ფოკუსი გავასწორო. თვითონ საყვავილე ღერო მიმაგრებული იყო ხოლმე საყდენ ჯოხზე, როგორც ხდება ხოლმე, და ამ საყდენ ჯოხს აქვს ობის სპორები. მე არ ვიცი ხა როგორ ჩანს, მაგრამ მსგავსი ეფექტი ძალიან ხშირად მინახია ხოლმე. ამას ბევრი არ აქვს, ცოტა აქვს, მაგრამ მაინც აქვს. ეს ნერსი რას ნიშნავს, რომ არ არის გამორიცხული, რომ ეს სპორები გავრცელებული იყოს ასევე გრუნტში. ანუ ორქიდეა აუცილებლად ამოსაღებია თავის ქოთნიდან. მანამდე ოდნა ვასვლებთ ხოლმე ფესვებს, რომ უფრო დრეკადობა შეიძინოს, იმიტომ რომ თუ ფესვები მშრალია და ორქიდეა მოურწყავია, შეიძლება გაიბზაროს ქერქი და ველომენი გადატყდეს. დავათვალიეროთ, შეიძლება თქვა ქოთნიდან ამოღება, თუ ძალიან გაჭედილია, შეიძლება აზრი ჰქონდეს ქოთნის გაჭრას. აუცილებლად შეხედეთ ძირში, აი კიდევაც სწორია რომ ეს მოიქეცი, ხედავთ ერთი ფესვი აქვს ქოთნის გარედან გამოყოფილი. ორი ვარიანტი, ან ფესვი უნდა მოვაჭრა, ან ისე უნდა გავჭრა ქოთანი, რომ ფესვი არ დაუზიანდეს. კარგი ფესვია, ქოთნები მომარაგებული მაქვს, ამიტომ ვეცდები ფესვი გადავარჩინო ქოთნის ხარჯზე. მაშასე ეს ორქიდეა ცალსახად უნდა ამოვიღოთ. ამოღების პროცესის გადაღებას ნუთიდა დაზრი არ აქვს, ჩვენ ყველამ ვიცით ეს როგორ ხდება. ოდნავ ისე მოუჭერთ. ჩემ შემთხვევაში მომიცა სამ ადგილის გაჭრა და მანამდე ალბათ აზის მოკლებული არ იქნება მოვაჭრა საყვავილო ღერო და მოახდინო მისი დამუშავება საფთიაქო ნახშირით და დავხურო პარაფინით. რასაც ეხლა მე ვისავ. ეხლა შევეცდები ეს გამახორციელა. მაგატელი როგორც თქვი დამუშავებულია. ეს გადავჭრი. შემდეგი ეტაპი არის ნახშირის დამუშავება. როდესაც ნახშირი გაშრება, დავაწვეთებ პარაფინს. თუ აღმოჩნდა რომ ღერო დაიწყო გაყვითლება, რა თქმა უნდა, მე გადავჭრი იქ სადაც საჭიროა. ნახშირი მოვაყარე, იმიტომ რომ ნახშირი ხელს უშლის მავნე მიკრობების გავრცელებას, ამიტომ თუ გვინდა ჩვენ რომ ორქიდეის მოჭრილმა ღერომ არ დაიწყოს დაობება და ალპობა, ჯობია რომ დავამუშავოთ ნახშირი, ხოლო შემდეგ უკვე რა კიღა იმედი გვაქვს რომ ამ გამოიყენებს და ვაკონსერვოთ ჩვენი ღერო. პარაფინი ახდენს ღეროს დაკონსერვებას. სულ ეს არის. ანუ ახლა ჩვენ გვაქვს ესეთი სიტუაცია. დაკონსერვებულია ორქიდეის საყვავილო ღერო გადაჭრილი. დაკონსერვება ხერს უშლის ორქიდეის ღეროს შემდგომ გაყვითლებას, უბრალოდ აფერხებს. თუ ორქიდეამ გადაწყვიტა რომ ღერო გაიყვითლოს, პარაფინი ნამდვილად ვერაფერში შეუშლის ხელს. ანუ ღერო მოვაჭერით. ეხლა უნდა მოვახდინოთ მისი ამოღება ქოთნიდან.
ამოვიღე ჩემი ორქიდეა. ქოთნიდან ეხლა შემოდგომის ესეთი მზეა, თბილი გრილი, და ამიტომ თამამად ვდებ მზის შუქზე. ალბათ ჯობია რომ თეთრ ფონზე გადმოვიტანო. ანუ ფესვები კარგ მდგომარეობაშია, ადგილ-ადგილ გადამიტყდა, ზოგი მოტყდა, იმიტომ რომ ვერ ამოვიღე ქოთნიდან და ქოთნის ესე გაჭრა მომიწია და გადატეხილი ადგილები ბუნებრივია, დავამუშავე ზელიონკით. თლიანად ორქიდეებს ფესვებს ზელიონკი დამუშავება არ სჭირდება, მხოლოდ გადატეხილი ადგილები არის სასურველი, რომ დავამუშავოთ ზელიონკით. აი ახლა სადაც მოვაცალე ფესვები, რა თქმა უნდა მოქმედებ უკიდურესად ფრთხილად, იმიტომ რომ ფესვების გატეხვისა და გაბზარვის არბათობა ძალიან დიდია. ამიტომ არის ხოლმე რომ გადარგვა ორქიდეისათვის საკმაოდ დიდი სტრესია, მაგრამ ეს ორქიდეა აუცილებლად უნდა გადარგულიყო, იმიტომ რომ იყო ეს ტორფის ქოთანში და ეხლა პარალელურად მინდა გავცე შეკითხვაზე პასუხი. შეიძლება თუ რა ძველი ქერქის გამოყენება. მეგობრებო, მე ხა შევეცდები თქვენ გაჩვენოთ რამდენად გამოჩდება. ვერ გეტყვით. აი ესე ჭდილში ნახოთ. აი აქ მაგალითად. აი შეხედეთ. როგორი თეთრი სპორები აქვს ქერქს. ანუ ამ ქერქის ამ გრუნტის გამოყენება კაცრად არ არეკომენდირებულია, იმიტომ რომ გრუნტი არის ავად. საინტერესო ის იყო, რომ ტორფის ქოთანს არ ქონდა სპორები, მაგრამ თლიანად როდესაც ორქიდეას ვიღებდი, იყო რაღაც საშინელი სუნი. ეს იმას ნიშნავს, რომ მცენარე ალბათ არის ავად და მასაც აქვს სპორები. ზუსტად აქედან გამომდინარე დილემის წინაშე ვარ, გასაგებია რომ აუცილებელია ფესვების დამუშავება რომელიმე ანტისეპტიკით, ანტი ესე რომ ვთქვათ ბაქტერიული საშუალებით, და რეალურად მეხეთ ახლა ორი საშუალება მაქვს: ფიტოსპორინ M და კალიუმის პერმანგანატი, და ვფიქრობ რომ ის გამოყენება იქნება უფრო მიზანშეწონილი. სხვადასხვა მიზეზების გამო და ერთ-ერთი ძირითადი მიზეზი არის ფიტოსპორინ M უფრო მეტად ხელმისაწვდომია ვიდრე კალიუმის პერმანგანატი, და ამიტომ გამოვიყენებ ფიტოსპორინ M-ს. ფიტოსპორინ M-ი ეს არის უნივერსალური სამკურნალო და პროფილაქტიკური საშუალება, ანტისოკოვანი, ანტიბაქტერიული და ანტი სხვადასხვა სპოროვანი დაავადებების წინააღმდეგ, როგორც ფესვებისათვის, ასევე მცენარის სხვადასხვა კომპონენტებისათვის. მე როგორც თქვი, ორი საშუალება იყო დამემუშავებინა ან ფიტოსპორინით ეს ფესვები, ან კალიუმის პერმანგანატით, მაგრამ ფიტოსპორინი მეტნაკლებად ხელმისაწვდომია სხვადასხვა მიზეზების გამო, ამიტომ ამ ფესვებს მე დავამუშავებ ამ უნივერსალური საშუალებით. რაც შეეხება თვითონ ფესვებს, მანამდე დაბანილია, ეხლა უბრალოდ გავაშრე, ნუ გაშრობის პროცესშია, დამუშავებული მაქვს ეს გადატეხვის ადგილები ზილიონკით და ნუ ველოდები რომ რაღაც პერიოდი შეჭდება ამ მცენარეს რომ გაშრეს. ხოლო რაც შეეხება თვითონ ფიტოსპორინს, მინდა ვთქვა რომ ეს არის არამხოლოდ ორქიდეებისათვის, არამედ სხვადასხვა მცენარეული კულტურებისათვის, მათ შორის პროდუქტად გამოყენებული მცენარეული კულტურებისათვის იქნება ეს ბოსტნეული, თუხილი და ასე შემდეგ ბაღჩეული დამუშავებისათვის. გამოიყენება როგორც თესლის, ასევე ღეროს და ასევე ნაყოფის წინა ნაყოფის პერიოდის დამუშავებისათვის აქ მითითებულია სხვადასხვა დოზირება. ანუ სხვადასხვა მცენარის სხვადასხვა კონსისტენცია შეს რო თქვა, სხვადასხვა დოზირება უნდა და დამუშავების სხვადასხვა მეთოდები, და მითითებული აგრეთვე ის რომ ეს არის საშუალება რომლის საერთო მასა არის 10 გრამი. როგორც ავთქვი, გამოიყენება სხვადასხვა კულტურებისათვის, მაგრამ არ არის უსაფრთხო საშუალება, ამიტომ აუცილებლად ვიყენებთ ხელთათმანს და მაქვს ესეთი ხის საშუალება ჯოხი. თვითონ ეს ნივთიერება, როგორც თქვი, არის გარკვეული მავნებლობის შემცველი, და თუ ამოვატრიალებთ, ნახავთ რომ აი აქ აწერია დაბლა, რომ ეს არის მესამე კატეგორიის, მესამე კლასის
მავნებლობის შემცველი ნივთიერება და უნდა დავიცვათ, რა თქმა უნდა, სასუნთქი გზები. ხოლო რაც შეეხება დოზირებას, აქაც გარკვეული თემა გვაქვს ჩვენ დასამუშავებელი, იმიტომ რომ როდესაც ვნახულობდი დოზირების შესახებ ინფორმაციას, ცალსახად არსად არაფერი არ იყო ნათქვამი. ძალიან კარგია, რომ აი აქ აწერია ამ პაკეტს ესეთი შესანიშნავი რამ, რომ ერთი ჩაის კოვზი არის დაახლოებით 3.5 გრამი, ანუ აი ამ პაკეტში გამოდის 3 სავსე ჩაის კოვზი. რა შემეხება მე? მე ალბათ ჩაის კოვზი არ მჭირდება, დამჭირდება ესე 2 გრამი და ჩემი წარმოდგენით აი ამ ჯოხზე, ამ ფარზე, არასრული, არასავსე ფხვნილი დაყრილი იქნება 2 გრამი. ამ 2 გრამს გავაზავებ 1 ლიტრა ნადგამ წყალში, აი ეს არის ჩემი კაშპო, სადაც ჩადის 1 ლიტრა წყალი. და ამ კაშპოში გავავზავებ წყალს და შემდეგ, რა თქმა უნდა, ეს კაშპო იქნება ცალკე შენახული და გამოყენებული ამ მიზნებისათვის. თვითონ პაკეტზე ესეთი რამ არის დაწერილი, დატანილი, რომ თვითონ ფხვნილი უნდა დავამუშაოთ, გავაზავოთ წყალში გამოყენებამდე დაახლოებით 1 საათით, 1 საათით, ირე 2 საათით ადრე. ამას თქვენ აქ ნახავთ. ამიტომ ბუნებრივია დროა უკვე დავიწყო ხსნარის გაკეთება, გავაკეთებ ამ ყველაფერს ჩემს აივანზე და შემდეგ დავიწყებ ჩემი ორქიდეის დამუშავებას, ფესვების დამუშავებას. ფიტოსპორინის გამოყენებასთან ასევე არის რეკომენდაცია, რომ ერთჯერადად ამ ნივთიერების გამოყენება არ არის საკმარისი და მითითებულია, რომ თუ გვინდა რომ ჩვენ გარკვეულ შედეგს მივაღწიოთ, უნდა გამოვიყენოთ მინიმუმ 2-ჯერ მაინც, რაც შეეხება ამ ფესვებს. რა თქმა უნდა, ამ ფესვებს მე დავამუშავებ ფიტოსპორინის ხსნარში და შემდეგ თუ მივყვებით რეკომენდაციას, 10-14 დღის შემდეგ კიდევ უნდა დამუშავებ. მაგრამ ეს რას ნიშნავს? რომ მე მომიწევს ამ ორქიდეის ამოღება გრუნტიდან და შემდეგ ისე დამუშავება. ამიტომ მე ჯერჯერობით ამას არ გავაკეთებ, ერთხელ დავამუშავებ მხოლოდ ფიტოსპორინით და მერე დავაგვირდები. იმედია არ დამჭირდება. გამოვედი ჩემს ლაბორატორიაში ღიაცის ქვეშ და ახლა ვეცდები გამოვიღო ჩემთვის საჭირო რაოდენობა ნივთიერების. აი ასე. ჩავყარო. და რა თქმა უნდა, ეს უნდა მოურიო. მაინდამაინც კარგად არ ზავდება, ამიტომ დაგვჭირდება გარკვეული დრო. მოევაში დავიხმარებ ორქიდეის ჯოხს. ეს არის ჩვენი გაზავებული 1 ლიტრაში 2 გრამი გაზავებული ფიტოსპორინის ფხვნილი. სხვადასხვა ვიდეოებს რო ვუყურებდი დოზირების შესახებ, აღმოაჩინე რომ თურმე არსებობს თვითონ ფიტოსპორინის ხსნარი, ხსნარი რომელსაც შეიძლება გაზავება და მეორე ტიპის ხსნარი რომელსაც არ შეიძლება გაზავება, მაგრამ ჩვენ ახლა ეგ ფუფუნება ნამდვილად არ აქვს საქართველოში, ამიტომ ვიკმაროთ ფხვნილი და რას ვაკეთებ ხოლმე მერე. აი ამას თვითონ ვაკონსერვებ, ხა სკოჩი მაქვს გადაკრული. მაქსიმალურად ვდილობ, რომ აქედან მერე მტვერი არ გამოვიდეს. თვითონა ეს პაკეტი საკმაოდ ხანგრძლივი მოხმარებისა ყოფილა ამასობაში. ანუ მისი მოხმარების პერიოდი გრძელია, ამიტომ შეიძლება რამე შეთამჭდეს კიდევ. ხო, რას ვაკეთებთ? გავაზავე. და იზღადა მჩენია ინსტრუქციის მიხედვით, დაველოდო 1 საათი და მე დავიწყებ ჩემი ახლად მოყვანილი გოგონას დამუშავებას. შემოდგომის მზიან ღრუბლიანი ამინდია და ამიტომ არ მეშინია ჩემი გოგოები გამოვიტანო აივანზე მზის ქვეშ, აქ საკმაოდ კარგი განათება და მოსწონთ მათ ესეთი გაფანტული განათება. და ბუნებრივია ფიტოსპორინის დამუშავებასაც ვაკეთებ აივანზე. როგორც გითხარით, გავაკეთე ფიტოსპორინის ხსნარი ლიტრაზე დაახლოებით 2 გრამი ფხვნილი გავაზავე და როგორც ინსტრუქციაში წერია, დამუშავებამდე გავნაზავი უნდა მომზადდეს დაახლოებით მინიმუმ უბრალოდ 1 საათით ადრე. გასულია 1:30 და ჩემი გოგო ჩავაბრძანე ამ ხსნარში ალბათ დაახლოებით 5 წუთია. ну самцохаро საკმაოდ ესეთი ხმაურია ქალაქში და მე ვცდილობ რომ გადავწონო ჩემი ხმით ქალაქის ხმაური. ну რას იზავ? ასეთი თემა. ესე იგი, მოთავსებულია უკვე 5 წუთი და კიდევ 15 წუთი გაჩერდება ჩემი გოგონა. ამ ხნაზე ვაკვირდები, თითქოს ყველაფერი რიგზე აქვს. აგერ თქვენ ხედავთ დამუშავებულ ფესვებს, რომელიც გადატეხვის ადგილები დავუმუშავე ზილიონკით. 20 წუთის შემდეგ რას ვაპირებ? ამოვიღებ
და გავაშრობ ასევე ჰაერზე ჩემს გოგონას და გაშრობის შემდეგ უხვად დავამუშავებ ნახშირით, ნახშირით მომზადებული აქვს. დამუშავების და კარგად გაშრობის შემდეგ გება დრო, რომ გადავიტანოთ ჩვენი გოგონა ახალ გრუნტში, აუცილებლად ახალ გრუნტში, იმიტომ რომ ძველი ფაქტი რო დარვარგოდა და როგორც გითხარით, ქონდა სუნი, სპორები და ნუ მოკლედ ძალიან დიდი რისკი იქნებოდა იმ გრუნტის თუნდაც ნაწილობრივ გამოყენება. ამიტომ ახალი გრუნტი მომზადებულია და შემდეგ გადავიტან. რაც შეეხება გადატანას და თვითონ გრუნტის მომზადებას, ამის შესახებ მე მასალას ვაკეთებ, ვაგროვებ და მირჩენია, რომ ცალკე ვიდეო დავამუშავო. ამიტომ გადატანის პროცესი არ იქნება ამ ვიდეოში და აქ მინდა ზოგადად მოსვენების პერიოდში ორქიდეის დამუშავების შესახებ ვიდეო დავასრულო. თქვენგან ბუნებრივია გამოხმაურებას ველი თქვენს გამოცდილებას ფიტოსპორინის გამოყენების შესახებ და რა თქმა უნდა არ დაგავიწყდეთ ჩემი არხის გამოწერა და ფენი გამოცდილების გაზიარება, რადგან ეს ძალიან მნიშვნელოვანია არა მხოლოდ ჩემთვის, არამედ ყველა ორქიდეის მოყვარულისათვის. ასე რომ თქვენგან გამოხმაურებას ველი, ჩვენ დაგვრჩა დაახლოებით 10 წუთი, რაც ამ ხსნარში ვიქნებით. შემდეგ რა თქმა უნდა ამ ჭუჭელს კარგად გავრეცხავ და მომავალშიც თუ დასჭირდება დამუშავება, დავამუშავებ ისევ ამ ჭუჭელში. Ну, იზოლირებულად უნდა იყოს შენახული და ასე შემდეგ ამით აღარ გავმეორდები. და ნამდვილად კიდევ თქვა. ზოგადად ინსტრუქციაში ჩაწერილია, რომ ფიტოსპორინი არ არის ერთჯერადი გამოყენების პრეპარატი, არ ეყოფა უფროსურად ერთხელ, მაგრამ იმისათვის, რომ მეორე დავამუშავო, ნამდვილად ზედმეტი იქნება ამ ორქიდეის გრუნტიდან ამოტანა. ნახოთ, დავაკვირდები. რა თქმა უნდა, ეს ვიდეოც მოგვიანებით გავა ეთერში, YouTube-ზე უფროსწორად, მას შემდეგ რაც მე დავწმუნდები, რომ ამ მეთოდის ასეთი სახით გამოყენებას აქვს აზრი. ასე რომ, გემშვიდობებით ჩემო მეგობრებო, თქვენი გამოცდილების გაზიარების იმედი მაქვს და ასე ერთად სამყარო გავხადოთ უფრო ლამაზი. დროებით.